2019 წლის აპრილის მონაცემებით საქართველოს ყველა მოქალაქე უზრუნველყოფილია საბაზისო სამედიცინო მომსახურებით, საყოველთაო ჯანმრთელობის დაცვისა თუ სახელმწიფო და კერძო სადაზღვეო პროგრამებით. მათ შორის დაახლოებით 3.4 მილიონი ადამიანი საყოველთაო ჯანმრთელობის დაცვის სახელმწიფო პროგრამით არის მოცული. 560,000 ადამიანი ჯანმრთელობის დაზღვევის სახელმწიფო პროგრამის მოსარგებლეა, ხოლო 546,000-მდე პირს კერძო ან კორპორატიული დაზღვევა აქვს. თუმცა არსებობენ ადამიანები, რომლებიც არც ერთი ტიპის დაზღვევით სარგებლობენ. ერთ-ერთი მათგანია სოფიკო გაბუნია. კორპორაციული დაზღვევა სამსახურის დაკარგვის შემდეგ გამოუქმდა, დესაც მოხდის ავანტყოფოში აღმოჩნდა, რომ საყოველთაო ჯანმრთელობის დაზღვევის სახელმწიფო პროგრამაში არ ვიყავი ჩართული. ჯანდაცვის დეპარტამენტის საზოგადოებრივი ჯანდაცვისა და პროგრამების სამართლოს მთავარი სპეციალისტი თეა თავიდაშვილი რადიო ძველ ქალაქთან საუბარში აცხადებს, რომ დაზღვევის გარეშე დარჩენილი ადამიანები ორ კატეგორიად განიხილება. ესენია 2013 წლის 1 ივლისის მდგომარეობით დაზღვეული ადამიანები და ამ დრომდე არსებულები. ამ შემთხვევაში და მე შეუწყდა ამა თუ იმ მიზეზი გახდებიან მინიმალური პაკეტის მოსარგებლეები. ანუ დათქვა კერძო სადაზღვო სისტემასთან გვაქვს ხოლო 2013 წლის 1 ივლისზე. მინიმალურ პაკეტში ჩასართავად არის საჭირო უბრალოდ მხოლოდ და მხოლოდ მოტანა საბუთის, რომ ეს ადამიანი აღარ სარგებლობს კერძო სადაზღვო სქემით. და მინიმალური პაკეტი მოიცავს ყველა იმ გადაუდებელ მდგომარეობებს, მათ შორის კრიტიკული მდგომარეობების მართვას, რაც თქვა იყო 2013 წლის 28 თებერვლიდან 2013 წლის 1 ივლისამდე. ანუ პირველი ეტაპი როცა იყო საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამის. და ამას დამატებულია გადაუდებელი თერაპია, რომელიც იმ პერიოდში არ იყო და დამატებულია მშობიარობა და საპირისპირო კვეთი. საყოველთაო ჯანმრთელობის დაცვის სახელმწიფო პროგრამა ბენეფიციარს აძლევს სამედიცინო დაწესებულების თავისუფალი არჩევანის უფლებას. აღნიშნულ პროგრამაში მონაწილეობას ნებისმიერი სამედიცინო დაწესებულება იღებს, რომელიც აკმაყოფილებს ამ საქმიანობისთვის კანონმდებლობით დადგენილ მოთხოვნებს და გამოთქვამს პროგრამაში მონაწილეობის სურვილს, ეთანხმება პროგრამის პირობებსა და დადგენილი წესით წერილობით დაუდასტურებს სოციალური მომსახურების სააგენტოს პროგრამაში მონაწილეობის სურვილს. ქუთაისის წმინდა ნიკოლოზის სახელობის ქირურგიული და ონკოლოგიური ცენტრის ამბულატორიული დიაგნოსტიკური სამსახურის ხელმძღვანელი სალომე ლილუაშვილი აცხადებს, რომ აღნიშნული მრავალპროფილური კლინიკა მოსახლეობას თავაზობს სულ გეგმიურ ამბულატორიულ და სტაციონალურ მომსახურებას უახლესი თაობის ციფრული აპარატურით და მაღალკვალიფიციური პერსონალით. ჩვენს კლინიკას აქვს სადაზღვო კომპანიებთან მუშაობის მრავალწლიანი გამოცდილება. ქუთაისში და იმერეთში მოქმედი ყველა სადაზღვო კომპანია წლების განმავლობაში მჭიდრო თანამშრომლობს ჩვენს ცენტრთან. ასე რომ კლინიკაში მომსახურეობის მიღება შეუძლიათ როგორც საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამის მოსარგებლე პირებს, ასევე როგორც აღნიშნეს კერძო სადაზღვო კომპანიებში დაზღვევებს. კერძო დაზღვევას გარკვეული წვლილი შეაქვს ჯანდაცვის სექტორის ინფრასტრუქტურის განვითარებაში. ხელს უწყობს ეფექტურობის ამაღლებას, სერვისების მოცულობის ზრდას და ნოვაციების დანერგვას. კერძო დაზღვევის სისტემის მეშვეობით სახელმწიფო საშუალება ეძლევა სახსრები ღარიბი და დაუზღვეველი მოსახლეობისკენ მიმართოს. ჯანმრთელობის კერძო დაზღვევის ძლიერ მხარეებს წარმოადგენს სამედიცინო მომსახურების მომწოდებლების თავისუფალი არჩევის უფლება. ასევე არასაკმარისი სახელმწიფო დაფინანსების შემთხვევაში ხელს უწყობს ჯანდაცვის ისეთ სერვისებზე ხელმისაწვდომობას, რომელსაც სახელმწიფო პროგრამა არ მოიცავს. მხოლოდ ჯანმრთელობის დაზღვევაზე ორიენტირებული კერძო სადაზღვევო კომპანიის იმედიელის ქუთაისის სააგენტოს ხელმძღვანელი მირანდა ნიქაბაძე რადიო ძველ ქალაქს მომხმარებლისთვის შეთავაზებულ საცალო დაზღვევის პროდუქტების მრავალფეროვნებაზე ესაუბრა. ამ ეტაპისთვის დაზღვევის სურვილს აქვს შესაძლებლობა შეიძინოს პროდუქტი, რომელიც იქნება საყოველთაო ჯანმრთელობის დაზღვევის შემავსებელი, აგრეთვე საყოველთაო დაზღვევისგან განცალკავებული კერძო დაზღვევა უშუალოდ. შემავსებელი პროდუქტი უფრო სრულყოფილს ხდის, რაღა თქმა უნდა, შესაბამისად საყოველთაო ჯანმრთელობის დაზღვევას, კერძო დაზღვევას ვახსებთ იმ დაფარვებით, რომელიც ნაწილობრივ ან საერთოდ არ შედის საყოველთაო დაზღვევაში, როგორც არის სრული ამბულატორიული კვლევები, მედიკამენტები, სტომატოლოგია, პროფილაქტიკური მოკვლევები. რაც შეეხება სერვისის ნაწილს, ვართ მოქმედები, რაც გულისხმობს ბიუროკრატიული პროცედურების მინიმუმამდე შემცირებას და ექიმთან ვიზიტით დაგეგმოს ჩაწერის მოხერხებული სისტემით, რა თქმა უნდა. ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციის რეკომენდაციით დაბალშემოსავლიან ქვეყნებში ჯანმრთელობის კერძო დაზღვევა შესაძლებელია განვიხილოთ როგორც მოსახლეობის დაზღვევით მოცვის უნივერსალური საწყისი მოსამზადებელი ეტაპი.